Kutaishi, დამოუკიდებლობის დღისადმი მიცხვნილი ღონისძიებები გაერთიანებული საქართველოს სიმბოლო ბაგრატის სიონის ტაძრიდან დაიწყო. Საზეიმო ცერემონიალი ადგილობრივმა ფოლკლორულმა ანსამბლმა გახსნა, რომელმაც იმერული ბრავალშამიერი შეასრულა. ღონისძიებას იმერეთის გუბერნატორის აზამ ეფარიშვილი, მერის მოვალეობის შემსრულებელი ნოდარ მიქიაშვილი, ვიცემერები და მოწვეული სტუმრები დაესწრნენ. Ჩემ თვის პატივია იმერეთიდან და ისტორიული ადგილიდან ბაგრატის საკათედრო ტაძრის ეზოდან სულაც საქართველოს და იმერეთის მოსახლეობას კიდევ ერთხელ მიულოცო დამოუკიდებლობის აღდგენის დღე 26 მაისი ეს ამ დღის მნიშვნელობა უკვე ერთი საუკუნე ითვლის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ბედნიერი არის ისერი რომელიც ისტორიაში 26 მაისი არსებობს და არსებობს მზაობა და წინაპირობა იმისა რომ ეს ქვეყანა იყოს დემოკრატიული იყოს თავისუფალი და იყოს აუცილებლად დამოუკიდებელი და დღევანდელი დღის აქ ამოსვლით ჩვენ კიდევ ერთხელ ვაძლიერებთ იმ სიმბოლოს, რასაც ქვეყნის გამაერთიანებელი საწყისი საიდანაც დაიწყო, ეს იყო ბაგრატის საკათედრო ბაგრატის ტაძრიდან. ყველა ქართველს, ყველა საქართველოს მოქალაქეს მინდა მიულოცა დამოუკიდებლობის დღე მთავარი სამოქალაქო დღესასწაული საქართველოსი. მინდა ვისურვო რომ მომავალში ეს დღესასწაულის ამ დღესასწაულის მილოცვა სოხუმიდან იწყებოდეს და ცხინვალიდან იწყებოდეს და უფრო ერთიან საქართველოს მიულოცოთ, ასე ნაიმ გმირებს მიულოცო, რომლისთვისაც დამოუკიდებლობას საფასური სიცოცხლე გახდა. ულოცავ ყველა ქართველს. დღევანდელ დღეს ულოცავ მთელ საქართველოს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. უსურვებ ჯანმრთელობას ქართველ ხალხს, ბედნიერებას და სიკეთეს. მთელი ქუთაისი, მთელი იმერეთი დღეს ყველაზე აღფრთოვანებულ მდგომარეობაშია, ვინაიდან ამაზე უფრო ძვირფასი დღე ჩვენ არ აგვაქვს. ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობა და რამდენად სიმბოლურია, რომ ჩვენ ამ დღეს აღნიშნავთ ბაგრატის ტაძართან. ვინაიდან ბაგრატის ტაძარი იყო გაერთიანებული საქართველოს სიმბოლო. დღესვე ბაგრატის ტაძრის ეზოში ქართული საბრძოლო ხელოვნების იმერეთის რეგიონის წარმომადგენლებმა სპორტის უძველესი სახეობები აჩვენეს. ეს არის ქართული საბრძოლო ხელოვნება. შავპაროსტომი ჩვენ წარმოადგენთ უძველეს ქართულ საბრძოლო ხრიკებს, ფანდებს, ხმალაობას, ფარიკაობას, ჭიდაობებს, რომელიც არის მნიშვნელოვანი და მეტად საყურადღებო საქართველოში. ფაქტიურად მიწყების პირას მისული. თითქმის მიწიდან ამოღებული გვაქვს ეს ყოველივე. შევინარჩუნეთ, ჩამოაყალიბეთ და აღორძინეთ. 26 მაისისადმი მიწყვნილი ღონისძიებები საქართველოს მასშტაბით 12 ქალაქში აღინიშნა. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის კულტურისა და ძეგლთა დაცვის ასევე თავდაცვის სამინისტროს ინიციატივით მოწყობილ საერთო სახალხო დღესასწაულს სხვა ქალაქებთან ერთად შეუერთდა ქუთაისი. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებული სადღესასწაულო ღონისძიებები ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე დილიდან დაიწყო, სადაც 10 ერთეული სამხედრო ტექნიკა გამოიფინა, მათ შორის ერთ-ერთი ეს 152 მმ-იანი საარტილერიო დანაა. ცენტრალურ მოედანზე ქართული შეიარაღებული ძალების კუთვნილი საარტილერიო ჯავშან ტექნიკა გამოიფინა, თუმცა გასული წლებისგან განსხვავებით ქართული წარმოების ტექნიკა წარმოდგენილი არ იყო. დღევანდელ დღეს გამოფენილია საარტილერიო და ჯავშან ტექნიკა, ამასთანავე შეიარაღება არის კრილკალეგრიანი, რომელიც პირად შემადგენლობის აღჭურვილობაში შედის. საარტილერიო სისტემებიდან არის 152 მმ-იანი თვითმავალი საარტილერიო დანადგარი დანა, აგრეთვე საარტილერიო სარაკეტო დანადგარი RM-70, ჯავშან ტექნიკიდან ტანკი T-72, ჯავშან ტრანსპორტიორი JTR-70, აგრეთვე შეჯავშნული მანქანა არის ვულფი, ჰამერი და შემდეგ გამოყვანილია კიდე მცირე საარტილერიო ნავყორცნები, ასოციანი 82-იანი და 60 მმ-იანი ნავყორცნები. გამოფენაზე იმყოფებოდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, რომლებმაც ქვეყნისთვის ამ დღის ისტორიულ მნიშვნელობაზე ისაუბრეს. დღეს როგორც მთლიანად საქართველოში, ქუთაისში და რეგიონის ადმინისტრაციულ ცენტრებში დაგეგმილი არის სხვადასხვა ღონისძიებების მოწყობა და მე ვიმედოვნებ, რომ ეს დღე ჩვენ კიდევ ერთხელ გვაძლევს გაერთიანების საშუალებას, იმედს იმისა, რომ ხვანდელი დღე ქვეყნისათვის იქნება მისი აღდგენის და გაერთიანების წინაპირობად. მინდა მთელ საქართველოს მიულოცო დამოუკიდებლობის დღე, მინდა მოვიგონო ის ადამიანებისთვისაც დამოუკიდებლობის საფასური სიცოცხლე გახდა. მინდა რომ საქართველოში მომავალში ეს დღევანდელი დღის მილოცვა სოხუმიდან და ცხინვალიდან იწყებოდეს, უსურვებ საქართველოს გამთლიანებას.
ყველა ქუთაისელს და ყველა ქართველს. დღევანდელი დღე არის საქართველოს მთავარი დღესასწაული, სამოქალაქო დღესასწაულებს ვთქვით. სამხედრო ტექნიკის დათვალიერების შესაძლებლობა დღეს ყველა მსურველს ჰქონდა. ლოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ძალიან კარგია, რომ ასეთი საინტერესო და მშვენიერი გამოფენა არის და უმჯობესი იქნებოდა, რომ ქართული წარმოების ტექნიკაც იყოს გამოფენილი. ყველაზე მეტად მეპირადათ აი ეს სამხედრო მანქანა ვულფი მომეწონა. მაგრამ ძალიან კარგია, რომ ეს შემართება თვითონ 26 მაისთან დაკავშირებით, ან დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით, ეს შემართება რო არის, იგრძნობა და ძალიან მაგარია რა. მე მგონი ყველა ასე განიცდის და რამოდენიმე სურათიც გადავიღე აქ, თვითონ მაგარია. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ქუთაისში ღონისძიებები მთელი დღის განმავლობაში იმართება. 26 მაისი მერაბ კოსტავას დაბადების დღეა. საქართველოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლ გმირ 75 წელი შეუსრულდებოდა. მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელობამ ინტელიგენციასთან ერთად მის ხსოვნას პატივი მიაგეს და მერაბ კოსტავას ძეგლი ყვავილებით შეამკეს. სიმბოლური არის, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და მერაბ კოსტავას 75 წლის იუბილეს თანაბრად აღნიშნავთ. არამარტო ქუთაისში, არამედ სრულიად საქართველოში და მითხრა, როგორც ამ ქვეყნის შვილმა, ბატონი მერაბის ცხოვრება არის მაგალითი თითოეული ჩვენთაგანისათვის, თუ როგორ შეიძლება ემსახურო ქვეყანას, როგორ შეიძლება თავი დადო ამ ქვეყნისათვის და როგორ შეიძლება შედეგი მიაღწიო, თუ კი ეს იქნება ერთობრივი ბრძოლა. მერაბ კოსტავა არის საქართველოს ეროვნული გმირი, სიმბოლური არის 26 მაისი მერაბ კოსტავას დაბადების დღე და საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა. უდიდესია ღვაწლი ამ ადამიანის საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებაში. ჯერ კიდე დიდი რეპრესიების დროს მერაბ კოსტავა მოღვაწეობდა და იღწოდა იმისთვის, რომ საქართველო ყოფილიყო დამოუკიდებელი. ყველა ქართველს ულოცავ დამოუკიდებლობის დღეს და ულოცავ იგივე დროს მერაბ კოსტავას დაბადების დღეს. ქართული ოცნების მერობისა და საკრებულოს დეპუტატობის კანდიდატები დღეს სიმბოლურად მერაბ კოსტავას ძეგლთან შეიკრიბნენ და საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლ გმირებს პატივი მიაგეს. ოცნების კანდიდატებმა ქალაქის ცენტრში გამოფენილი საბრძოლო ტექნიკაც დაათვალიერეს. მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და მინდა უსურვო, რომ არაზუს არ დამდგარიყო საფრთხე იმისა, რომ ჩვენ ქვეყანას რაიმე დამოუკიდებლობის მხრივ საფრთხე დაემუქროს. რაც შეეხება მერაბ კოსტავას როლს, ყველამ კარგად ვიცით, რომ ამ ადამიანის ძალიან დიდი ღვაწლი იყო იმაში, რომ ამდგარიყო ეს ყველაფერი. მან ძალიან დიდი ენერგია და პრაქტიკულად თავის სიცოცხლეს კი დადო იმისათვის, რომ საქართველო ყოფილიყო დამოუკიდებელი. თავად მერაბი იყო ზნეობრივად მაღალი, თავად მერაბი იყო მიმტევებელი და სპეტაკი და ალბათ აი ეს ლაიტ მოტივად გასდევს შემდეგ ეროვნულ მოძრაობას, ის მერაბის სულისკვეთება და ამიტომ სულ ხშირად ვამბობთ, რომ ეროვნული მოძრაობა ძალიან გავს მერაბ კოსტავას, ლომისფერ რაინც, რომელმაც მთელი საქართველოს იმდროინდელი სიმძიმე მხრებით ატარა. ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის ქუთაისის მერობის კანდიდატმა თეიმურა შაშიაშვილმა თანაგუნდელებთან ერთად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს სიმბოლურად გელათში აღნიშნა. ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის ქუთაისის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა გუშინ ყველა პოლიტიკური პარტიის და ბლოკის ლიდერებს მოუწოდა 26 მაის ერთი დღე პოლიტიკის გარეშე დავით აღმაშენებლის საფლავთან შეკრებილიყვნენ გელათში. მათ განცხადებას არც ერთი პარტია არ გამოხმაურებია. დღეს სწორედ აი საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა, აიაგერებდი გევარ გელათში და უყურებ პირდაპირ ბაგრატს. და ეს არის უნიშნულოვანესი ადგილი, მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ვარ. ვინ ამოვიდა, ვინ არა, ჩემთვის ეს არ არის მთავარი. ჩვენ არავის ვებრძვით, ჩვენ ვებრძვით ქუთაისისათვის, ჩვენ ვებრძვით საქართველოსათვის, ჩვენ ვებრძვით იმისათვის, რომ დავით აღმაშენებლის გზა იყოს საქართველოს გზა. დავით აღმაშენებელმა გადაარჩინა ევროპული ცივილიზაცია და სამწუხაროდ ცუდად გვიბრუნებენ ისინი, დიდგორის ომით გადაარჩინა ევროპული ცივილიზაცია. დავით აღმაშენებელმა უდიდესი უნივერსიტეტი შექმნა აქ, ერთი პოლიტიკური ცენტრი შექმნა ქვეყანაში და დიდი ფუნქცია მიცა ქუთაისს და თქვა, რომ ქუთაისი უნდა იყოს ტრადიციების დამცველი, ქართული ცნობიერების დამცველი, ქუთაისი უნდა იყოს მეცნიერების, ხელოვნების, კულტურის ქალაქი, ქუთაისი უნდა იყოს საუნივერსიტეტო ქალაქი. აი ეს ფუნქცია მიცა დავით აღმაშენებელმა. მე ვიცი ერთი რამ, რომ ძლიერი ქუთაისის გარეშე ძლიერი თბილისი არ არსებობს და ძლიერი ქუთაისსა და ძლიერი თბილისის გარეშე ძლიერი საქართველო არ არსებობს. ერთ-ერთი ყველაზე დიდი საერო დღესასწაული საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. სამართლაც ეს არის ის დღე, სადაც თითოეული ქართველი უნდა ყოფილიყო პოლიტიკის გარეშე, უნდა ყოფილიყო იმ თავის ძალიან დიდ და ლამაზ წასურთან, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს საბედნიეროდ და ჩვენ რომ აღვნიშნავთ დამოუკიდებლობის დღეს, ეს პირველ რიგში არის პატივის მიღება იმ ადამიანებისა, ვინც საქართველოს დღევანდლამდე მოიტანა.
და გამორჩეულად აი ამ ადამიანებს შორის ყველაზე დიდი იყო დავით აღმაშენებელი. ძალიან სამწუხაროა, რომ არ გამოხატეს ნება, რომ მოსულიყვენ დავით აღმაშენებელს საფლავთან, ყველას ერთმანეთს ჩამოგვერთვა ერთმანეთს ხელი და ერთი დღე ყოფილიყავით პოლიტიკის გარეშე ჩვენს ლამაზ ისტორიასთან. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ქალაქ მუზეუმის უპარტიო დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ხაზარაძე სიმბოლურად გელაჩი დავით აღმაშენებლის საფლავთან მივიდა. ქართველ ხალხს დღევანდელი დღე მიულოცა და ქვეყნის გამთლიანება ისურვა. აღნიშნა, რომ თითოეულმა ქართველმა სამშობლოს კეთილდღეობისთვის ძალისხმევა არ უნდა დაეშროს და გამარჯვებისთვის იბრძოლოს. გიორგი ხაზარაძე გელაჩი ოჯახთან ერთად იმყოფებოდა. მიულოცა ჩვენ ქვეყანას დამოუკიდებლობის დღეს, დღევანდელი დღე სიმბოლურია, რომ აღნიშნეთ გელაჩი დავით აღმაშენებლის ჩვენი დიდი მეფის საფლავზე. მინდა, რომ თუ რამე სისხლი დაიყვარა უდიდგანვე საქართველოში ჩვენი გმირების მიერ, ეს ყველაფერი უკვალოდ არჩეულიყოს და ჩვენი სამშობლო გვენახოს დემოკრატიული, გაძლიერებული, ძლიერი, გამთლიანებული. იოანე ნათლისმცემლის სახელობის ტაძარში 2011 წლის 26 მაისის აქციაზე დაღუპულთა სურის მოსახსენიებელი პანაშვიდი წინამძღვარმა მამა თომამ გადაიხადა. პანაშვიდს არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები დაესწრნენ. ერთვა გაერთიანოს, გაამთლიანოს, ყველა სულოცავს, სრულიად საქართველოს დღევანდელ დღესასწაულს. ჩვენ დღეს შევასრულეთ სულის მოსახსენებელი პანაშვიდი იმ ადამიანებისა, რომლებიც 2011 წლის 26 მაისის აქციაზე გარდაიცვალენ, აი მათი სულის მოსახსენებელი პანაშვიდი შესრულდა. მერთმა მოიხსენოს მათი სულები და გაანათლოს მერთმა და შეიწიროს მათი მსხვერპლი უფალმა და გამთლიანდეს საქართველო. მე თვითონ ვიყავი მონაწილე და იმ აქციის მონაწილე და დარბეული და როდესაც სიკვდილს უყურებდი თვალებში ფიქრობდი მეტად თუ მომიგონიებენ თქვა და ჩემ მაგივრად გარდაიცვალენ ისინი. მე ასე ვთვლი ყოველ შემთხვევაში და ჩემ თავს ვალდებულად ვთვლი სიცოცხლის ბოლომდე ყოველი 26 მაისს გადავიხადო პანაშვიდი. 1917 წელს რუსეთში ბურჟუაზიული რევოლუციის მოხდენის შემდეგ ფაქტიურად რუსეთის იმპერია დაიშალა და საქართველოს სათავეში ჩაუდგა დროებითი მთავრობა. 1918 წელს 26 მაისს მიღებული იქნა დამოუკიდებლობის აქტი და საქართველო ფაქტიურად გამოცხადდა დამოუკიდებელ რესპუბლიკად. მე მინდა ყველას მიულოცხო დღევანდელი დღე და უსურვო საქართველოს აღდგენა, გამთლიანება და წინსვლა და სამარაზო დიდებ ადამიანებს, რომლებსაც თავი შესწირეს საქართველოს განთავისუფლებისათვის ბრძოლას. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე თანაქალაქელებს ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის მერობის კანდიდატმა გიორგი თევდორაძემ მიულოცა. კანდიდატმა 26 მაისის მნიშვნელობაზე ისაუბრა და ყურადღება გაამახვილა იმ პერიოდზე, როდესაც მართველი გუნდი ნაციონალური მოძრაობა იყო და ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე პომპეზურად აღინიშნებოდა. დღევანდელი დღე ქუთაისელებს ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ქალაქ მუზეუმის მართვის ტერიტორიულ ორგანოში ნატალია ბაბუხატიანმა წინა. მინდა ჩემს თანამოქალაქეებს, ჩემს თანამემამულეებს მიულოცა დღევანდელი დღე საქართველოს დამოუკიდებლობის დღესასწაული. ფიქრობ, რომ დღევანდელი დღე არის ერთგვარი სიმბოლური განსახიერება ჩვენი ეროვნული იდენტობის, ჩვენი ეროვნული თავმოყარეობის და ასევე დამოუკიდებლობის, რაც არაერთი თაობის სისხლის, ოფლის და შრომის ფასადს იქნა მიღწეული. აქავე მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ საზეიმო განწყობა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრ მომხიბარ ჩემს თანამოქალაქეს ხედავ, მაინც გამარჩინე ერთგვარი ნოსტალგია იმ 26 მაისსა, როდესაც სამხედრო აღლუმი იყო ქუთაისში, როგორც საპარლამენტო დედაქალაქში და ღმადავარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ყველანი ერთად შევძლებთ, კვლავ ავმუშავოთ ქუთაისში და კვლავ კიდევ იყოს ჩემთვის ბედნიერი და სიამაყით დახსავსეთ წუთები, როდესაც სამხედრო აღლუმს ჩაევარებს საპარლამენტო დედაქალაქი ქუთაისში. კიდევ ერთხელ ულოცავ ჩემს ქალაქს, სრულიად საქართველოს ამ წინვალე დღესასწაულს, ჩვენს დამოუკიდებლობის დღეს. მივესალმები. კიდევ მეტად მინდა, რომ გამწყნებელ საქართველოს ვიცხოვრო და სულ მალე იქნება ეს მომავალიც. მეც მახსოვს 2012 წლის 26 მაისი, როდესაც საქართველოს პარლამენტის წინ ერთად შეკრებილები საქართველოს პრეზიდენტთან ერთად სრულიად საქართველო აღნიშნავდა ამ წინვალე დღესასწაულს და მაშინ გამოყვანილი იყო ჩვენი სამხედრო ტექნიკა, რომელიც მერწმუნეთ კიდევ უფრო დიდ სიამაყის გზნობას, კიდევ უფრო მეტ ძალის შეგზნებას ბადებს აქ თითოეული მოქალაქის შეგნებაში და აქედან გამომდინარე ვისურვებდი, რომ სწორედ ესეთი 26 მაისები, როდესაც ჩვენს ქალაქს, ჩვენი ქვეყანა აფიქსირებს თავის დრამოსილებას, ასეთი 26 მაისები მინდა ისევ რომ ვიხილო ჩვენს ქალაქში და სრულიად საქართველოს. 26 მაისთან დაკავშირებით სადღესასწაულო ღონისძიებებით დატვირთული იყო ქალაქის ცენტრალური ნაწილი. თექის ნაწარმის გამოფენა გაყიდვა. მხატვრული კომპოზიციები აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის საინჟინრო ტექნოლოგიების ფაკულტეტის ტექსტილის დიზაინის სპეციალობის მესამე კურსის სტუდენტებმა შექმნეს. თეკა არის ძირითადად, სურათები შესრულებული არის, მასალა არის თეკა, არის როგორც სურათები, ასევე ცალობითი ნაწარმი, არის ინდივიდუალურად ბატიკის ნაწარმი, გობელენი წარმოდგენილი, ძირითადად თეკა.
შესრულებული არის სხვადასხვა ტექნიკით. სველით, მშრალით, შერეული ტექნიკით და ასე შემდეგ. ქუთაისის ისტორიული უბნების ამსახველი ფოტო გამოფენა. დღეს დამთვალიერებელს შესაძლებლობა მიეცა 1949 წლიდან 2007 წლის ჩათვლით ქალაქში განთავსებული შენობების ფოტოები ეხილა. ექსპონატები არის 1949 წლიდან, ასე რომ ვთქვათ 2007 წლამდე. Ხოდა ძალიან საინტერესო მასალებია და რა ვიცი, ხალხი მაოფილებას გამოთქვამს, მადლობას მეუბნებიან და ეს უკვე მეორე გამოფენაა, ჩვენ ქონდა ორმა ეს კიდევ, აი ამ ბაღის ისტორია, აი აქაც ანჯაფარიძის სკვერის ისტორია გახლავთ წარმოდგენილი და მისი შემოგარენი კიდევ. დღესვე სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდა ქართული პროდუქტების მწარმოებელი ფირმების მიერ გამოშვებული პროდუქტი დაეგემოვნებინა. ხედავთ, რომ წარმოდგენილია ქართული საქართველოში ნაწარმოები პროდუქცია, რომლის დაგემოვნებაც და გასინჯვაც, შეძენაც შეუძლიათ აქ მოსულ სტუმრებს, მოქალაქეებს, რომლებიც ზეიმობენ დღევანდელ დღეს. ამ ყველაფერს ხელს უწყობს ჩვენი ქალაქ ქუთაის მერია და კერძოდ ჩვენი სამსახური. 26 მაისის ღონისძიებები საჩვენებელი სპორტული თამაშებითაც იყო დატვირთული. დღეს მთელი ქალაქი ძალიან ცოცხალია დილიდანვე, ძალიან ბევრი სტუმარი ყავს და უამრავი სპორტის სახეობები გამოდიან ცენტრალურ ბაღში. კერძოდ ბალახის ჰოკეი, ფარიკაობა, ჭადრაკი ხედავთ აქ უკვე დაიწყო, კარატე და მხატვრული და სპორტული ტანვარჯიში. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ქუთაისში არაერთი საინტერესო კულტურულ-სპორტული ღონისძიებებით აღინიშნა. სახელოვნებო კვირეული 2014 აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში 26 მაისს დამოუკიდებლობის დღეს გაიხსნა. ღონისძიება ტრადიციულია და უკვე მესამე წელია ტარდება. უნივერსიტეტის ფოიეში ხელნაკეთი ნივთები და ფერწერული ტილოები გამოიფინა. უნივერსიტეტი ტრადიციულად ასე მნიშვნელოვან დღეებს, როგორც წესი, ხდება სხვადასხვა ღონისძიებებით. დღეს ჩვენ წარმოდგენილი ვართ საკმაოდ მრავალფეროვნად, ღებულობთ მონაწილეობას როგორც ქალაქის ღონისძიებებში, ჩვენი სტუდენტების და თანამშრომლების თეკაზე ნამუშევრებია გამოფენილი, ღებულობთ მონაწილეობას თბილისში დაგეგმილ ღონისძიებებში, ჩვენი წარმომადგენლობა, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო სტუდენტები ყავს გაგზავნილი, ჩვენ მიუძღვენით საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს კვირეული, მთელი კვირეული. მათ შორის დღევანდელი ღონისძიება დღეს გამოფენით გავხსენით ჩვენი სახელოვნებო დღეები, აქ არის წარმოდგენილი კონსოლიდირებულად საქართველოს და ქუთაისის საგანმანათლებლო დაწესებულებები. სახელოვნებო კვირეულის გახსნას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ყოველ წელს განსაკუთრებით ლამაზად აღნიშნავს უნივერსიტეტი დამოუკიდებლობის დღეს, წელს კვირეულით აღნიშნავს და გააკეთა გამოფენა თანამშრომლების, სტუდენტების, სხვადასხვა სკოლების კადეტთა კორპუსის. თქვენ ნახეთ ეს გამოფენა, ძალიან ლამაზია, ძალიან საინტერესოა და ერთი კვირის განმავლობაში შეუძლია იხილოს ქუთაისელმა დამთვალიერებლებმა. ჩვენი ქალაქის უნივერსიტეტი აქტიურად განაგრძობს, ასე რომ ვთქვათ, ქალაქის საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურ მონაწილეობას, რა თქმა უნდა მომწევს. ეს არის ინდივიდუალური ხელით ნაკეთი ნამუშევრები, რომლებიც ძალიან ფასიანი არის ნამდვილად და ეს ჩართულობა ასეთი მაღალფარდოვანი და მრავალფეროვანი გამოფენით ძალიან აქტიურად ახალისებს უნივერსიტეტის ჩართულობას ქალაქის საზოგადოებრივ წრეში. უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებთან და სტუდენტებთან ერთად კვირეულში მეორე და მეცხრე საჯარო სკოლები, სამხატვრო სკოლა, კადეტთა კორპუსი და ბავშვთა სოფელი ჩაერთო. მათ თავიანთი ნამუშევრები გამოფინეს. ასეთი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ბავშვებისთვის, რადგანაც ესენი ამათი ინტეგრაცია მოხდეს საზოგადოებაში, დაიმკვიდრონ თავიანთი ადგილი და შესაძლებლობები, რაც მათ ნამდვილად გააჩნიათ და თქვენ ხედავთ, რომ ეს ასეც არის, ამათი შესაძლებლობის რეალიზება მოხდეს. ჩვენი სკოლა ჩართული არის უნივერსიტეტის კვირეულში, რომელიც ეძღვნება 26 მაისს, ვართ მოხარულები, წარმოდგენილი გვაქვს მოსწავლეთა ნამუშევრები და ვორთებით საყოველთაო სახალხო დღესასწაულს, რაც არის დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა საქართველოში. კვირეული დღეს გაიხსნა და ერთი კვირის მანძილზე სხვადასხვა ღონისძიებებით იქნება დატვირთული. ქუთაისის ქართული ოცნების მერობის კანდიდატი შოთა მურღული ახლად გახსნილ კლინიკა ლივერმედს ესტუმრა. სამედიცინო დაწესებულება დასავლეთ საქართველოში მცხოვრები პაციენტებისთვის მკურნალობის ხელმისაწვდომობის მიზნით ჰეპა სამედიცინო ცენტრთან ითანამშრომლებს. კლინიკის დახმარებით ინფიცირებულებს საშუალება ექნებათ კვალიფიციური კონსულტაციები მიიღონ. საკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ პროფილი არის ეს ინფექციური დაავადებები, მღვიმისთან დაკავშირებული პრობლემები.
და მე ნამდვილად მოხარული ვარ, რომ რაც უფრო მეტი ესეთ დაწესებულება გაიხსნება ქუთაისში და თქვა ჩვენ პაციენტებს არ მოუწევთ ყოველდღიურად თბილისში ამ დაავადების გამო შეარუბი, რა თქმა უნდა მე მივესალმები და ეს მოსახლეობისთვისაც არის საკმაოდ კარგი შეღავათი, რომ იკურნალონ და რეალურად ესე იგი ის პროგრამები თუ რაც არსებობს, უკვე ქუთაისში იყოს ხელმისაწვდომობა მათს. რაც შეეხება ქართულ სამედიცინო კლინიკას ჰებას, მან გადაწყვიტა დასავლეთ საქართველოს ფარგლებში მყოფი პაციენტებისთვის კურნალობის ხელმისაწვდომობის მიზნით დასაყრდენი კლინიკა მოეწება და სწორედ ამიტომაც გაიხსნა ჰებას პარტნიორი კლინიკა, სამედიცინო ცენტრი ლივერმერი, შეუძლია პაციენტს უწყვეტი რეჟიმით მიიღოს კონსულტაცია როგორც ადგილობრივ ასევე კლინიკა ჰებას წამყვან სპეციალისტებთან, აქვე ჩაიტაროს მკურნალობა და ღრმა სამედიცინო გამოკვლევები. არ უნდა კონდეს მე ეს 2 საათი წყალი. დაუშვათ იმ დროს არაბარ მე საფეხობჭები. ანუ ის გაჩვეთილი საკითხი, რომელიც გაქვთ შაშიაშვილის ძე, გამომიგონებს მაგებით. მოყვა ამას 20 ლარსკად დღეს მოვედი დაქამდე, რომ ეს წყალი ვერ გადავწყვეტოთ. ეა, ხო, ატო, აწი. არის უბნები 24 საათი ეს წყალი შეთავაზა. წყდება, გული გაწო არ გაწყობა. წელში და თქვენ არ აღგოთ 24 საათი კი არა, 3-4 საათი მაინც მოიყოს კიდე ჯანდა. ქუთაისში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მიუხედავად ქალაქის ცენტრალური ნაწილის მოსახლეობა პრობლემებს ასახელებს. იოსელიანის ქუჩის მაცხოვრებლების თქმით, გზის საფარი მრავალი ათეული წელია მოუწესრიგებელია და გადაადგილება უჭირთ. ასევე ამახვილებენ ყურადღებას ყოფილი მაუდის ფაბრიკის კედლის ფასადზეც, ისინი უსახური შენობის მოწესრიგებას მოითხოვენ. ამ მრჩევლებმა საკითხთა შესახებ ქალაქ მუზეუმის დამოუკიდებელ კანდიდატს გიორგი ხაზარაძეს ესაუბრეს. ეს არის იოსელიანის ქუჩა, დამაკავშირებელი ჩეჩელაშვილის და დავით აღმაშენებლის პროსპექტ შორის და ახლობით 200 მეტრიანი მონაკვეთი არის და ათეული წლები არის ადმიტოვებული. არ გეთება, ვის არ უთხოვეთ, მაგრამ არავინ არ დაგვეხმარა და ახლა დამოუკიდებელ დეპუტატს აგერ ხაზარაძეს ინდერვიუ უთხოვეთ და თუ შეგვისულებს და თუ გახდება დეპუტატი და დაგვეხმარება, კარგი იქნება. იმედი გვაქვს, რომ გავგეკეთებს. ახალგაზრდაცი არის, პერსპექტიული კაცია და იმედი გვაქვს. გიორგი ხაზარაძე მოსახლეობისაგან არსებული პრობლემების შესახებ ინფორმაცია მოისმინა და გამარჯვების შემთხვევაში დახმარებას დაპირდა. ამ მოჩევლებმა კანდიდატს სრული მხარდაჭერა გამოუცხადეს. შეხვედრით კმაყოფილია პოლიტიკური სუბიექტიც. სათნახევარი არის ყოველ მეორე დღეს წყალი და ეს აწუხებს ძალიან მოსახლეობას. აქ ფასადების პრობლემა, რომელიც იერსახეს ძალიან აფუჭებს ქუჩის, ქალაქის ზოგადად და იქნებ რაღაც ფორმით გამოიძებნოს რაღაც ფორმა, რომელიც ამ პრობლემას მოაგვარებს და ახალგაზრდების დასაქმების პრობლემა კიდე, რომელსაც არამარტო ამ ქუჩაში ვაწყდები ყველგან, თითქმის ყველგან, ყველა შეხვედრაზე პირველ რიგში ყველაზე მეტად მშობლებს მეტუმეტეს აწუხებთ, რომ ჩვენი შვილები დაუსაქმებელია. ეს ალბათ გადის იმ ქუთაისის სტრატეგიის განვითარების გეგმის არქონაზე, რომელიც სამწუხაროდ ქალაქს არ გააჩნია და ალბათ ახალი ხელისუფლება რაღაცას მოიფიქრებს ამასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე ალბათ ეს პრობლემას გადაწყდება. აბსოლუტურად ყველაფერი მისაღებია. რაც ბატონმა გიორგიმ გითხრა, ძალიან მიხარია, რომ დამოუკიდებელი მაჟორიტარია. თავი ეს არის, იმიტომ რომ თავის იმაში არ შედის პრინციპში, რომ მაგალითად დაждდეს სკამზე და მე აღარ მიაქციოს ქალაქს ყველადღე. მე მაგალითად იმედი მაქვს, რომ გიორგი ხაზარაძე ერთ-ერთი კარგი პიროვნება არის და რაც შეგვპირდა შეასრულებს იმას. ქალაქ მუზეუმის დამოუკიდებელი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ხაზარაძე ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში 42 ნომრით მონაწილეობს. ქალაქ მუზეუმის მართვის ტერიტორიული ორგანოს მცხოვრებლებს მაჟორიტარი დეპუტატობის კიდევ ერთი ამჯერად უპარტიო კანდიდატი შეხვდა. არჩილიაშვილი საარჩევნო პროგრამის შესახებ ამომრჩეველს უკვე ესაუბრა. დამოუკიდებელი კანდიდატის თქმით, გამარჯვების შემთხვევაში აქტიურად ითანამშრომლებს მართულ გუნდთან. არ წარმოადგენენ არც ერთ პარტიას, შესაბამისად ვერ ვიძლევი იმ დაპირებებს, რასაც პარტიები გავდივარ თავისთავად საინიციატივო ჯგუფით და მე რაც არის, რაც გადავდგი ეს ნაბიჯი, გადავდგი იმის გამო, რომ ხალხის გასაჭირი ვიცი რა ხდება და თუ მე შევედი და დეპუტატობაზე რო გეჩვიყრი და გავედი ბოლომდე და მივედი მაგამდე, თავისთავად უნდა მივიტანო ხალხის გასაჭირი იქამდე და რაც შეიძლება მაქსიმალურად ვეცადო, რომ ეს ხალხის პრობლემები იქნეს გადაწყვეტილი.
ბაღდათის რაიონის სოფელ როხში გავერანებული სანერგე მეურნეობის აღდგენა წელს დაიწყო. Სწორედ აქედან მარაგდებოდა დასავლეთ საქართველოს ყურძნის ჯიშებით. ამჯერად დაფუძნდა კოოპერატივი და ამ ეტაპზე 4 ჰექტარის ათვისება მოხდა. ინიციატივის აქტიურმა მხარდამჭერმა ქართული ოცნების ბაღდათის რაიონის გამგებლობის კანდიდატმა ირაკლი გეგეშიძემ ყურძნის ნერგები საკუთარი ხელით დარგო. ეს არის კერძო ინიციატივა, შეიქმნა კოოპერატივი, კოოპერატივის მეპაიებმა გადაწყვიტეს, რომ აღდგეს ისევ ძველი სანერგე მეურნეობა. ამისათვის შევიძინეთ ჯიღაურის საცდელი მეურნეობიდან 5 ჯიშის ვენახები, ეს არის ცოლიკაური, ციცკა, ის რაც ტრადიციულად იყო ჩვენი რაიონისთვის, ცნობილი ოცხანური საფერე ძელშავი და გარდა ამისა გაშენდება კიდევ რამდენიმე სუფრის ჯიშის ყურძნის ნერგები. ამჟამად რამდენიმე ჰექტარს მოიცავს ეს მეურნეობა, მაგრამ არის საერთო ჯამში აქ იყო 65 ჰექტარზე მთელი ეს მეურნეობა თავის დროზე და ნელ-ნელა შესაძლებლობების და მიხედვით გაფართოვდება ეს წარმოება და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს რეალურად ხელშეუწყობს არამარტო რაიონში, არამედ მთელ დასავლეთ საქართველოში მევენახეობის და თავისთავად მეღვინეობის აღორძინებას და განვითარებას. გასულ წელს იყო ეს დაგეგმილი ბატონი არჩილ პილაშვილის, ჩვენი ფაათა ტიგნოველძის დეპუტატის მიერ, მათი შეპირება იყო ეს მოსახლეობისათვის და აქტიურად ჩაერთო ბატონი ირაკლი გეგეშიძე, ჩვენი გამგებლობის კანდიდატი. ამ ადამიანს აქვს უზარმაზარი გამოცდილება, სულ რამდენიმე მეტრში აქედან გაშენებულია დაახლოებით 100,000 ძირი ციცკა ბაგრატიონის ფირმის, სადაც პირადად აქვს მიღებული მონაწილეობა, ათვისება ამ და სადაც საერთოდ გაღამირებული იყო ეს მიწა და შეგიძლიათ გადახვიდეთ იხილოთ, რომ მართლაც საოცარი რამე არის უზარმაზარი რაოდენობა ადამიანების დასაქმებული. ამ ხალხის ხელშეწყობით არის და დარჩეს ორგანიზაციულად ჩვენ ვახერხებთ. ახლახან აღდგენილ სანერგე მეურნეობაში 10,000 ძირი ვაზი დაირგო. ინიციატივა ბაღდათის რაიონის ძირითადი საქმიანობის, მევენახეობის აღორძინებასა და ადამიანების დასაქმებას შეუწყობს ხელს. ჩვენი სოფლის შვილია, ჩვენი რაიონის შვილია და ძალიან კარგია, როდესაც ეს შეირჩა და არის და ყველა მხარს დაუჭერთ. ვინც გაგებულია და ვინც გაუგებელია, ეს მაინც გაუგებლად ეიარება. გამოუყავით ეს ფართო ბიაგერახან და კითხედავთ ახლა დღეს თქვენ, რომ რა მდგომარეობა მიდის მუშაობა. ალბათ ეს იქნება ძალიან კარგი, აღდგება ჩვენი ტრადიციები, ისევე მივიღებთ ნერგსაც ახანა და ხალხის დასაქმება. ყურძნის ჯიშების შენარჩუნებასა და გავრცელებაზე ბაღდათის რაიონის ქართული ოცნების გამგებლობის კანდიდატი ირაკლი გეგეშიძე უკვე წლებია რაც ზრუნავს. სწორედ მის სახელს უკავშირდება 1998 წელს სააქციო საზოგადოება ბაგრატიონის დაფუძნება და 100,000 ძირი ვენახის გაშენება. ეს ვენახები გაშენდა დაახლოებით 100,000 ძირი 2003-2004 წლებში. გეგმები ჰქონდა, რომ უნდა გაფართოვებულიყო დაახლოებით 150 ჰექტრამდე, მაგრამ სამწუხაროდ შემდეგი წლების მოვლენებმა, განსაკუთრებით რუსეთის ემბარგომ, ცოტა ხელი შეგვიშალა. მოგვიანებით ეს კომპანია კერძო მესაკუთრეზე, კერძო ინვესტორზე გაიყიდა. ეხლა მე კვლავ დაუკავშირდი ჩემ ყოფილ პარტნიორებს, ამერიკელებს, მათ კიდევ გამოთქვეს სურვილი, რომ გააგრძელონ ინვესტიციები საქართველოში და წელს ვიხილავთ რამდენიმე პროექტს, რომ სოფლის მეურნეობაში და მათ შორის მევენახეობაშიც კვლავ ჩაიდოს ამერიკული ინვესტიციები და გაგრძელდეს ის ძველი საქმიანობა ისევ. ტრადიციების აღდგენა და სოფლის მეურნეობის განვითარება ქართული ოცნების ბაღდათის რაიონის გამგებლობის კანდიდატის ირაკლი გეგეშიძის მთავარი საზრუნავია. იგი მზადაა ქვეყნის ფარგლებს გარეთ მიღებული გამოცდილება მშობლიურ რაიონს მოახმაროს.